Sofiko Ciarule 75 წლის იუბილე დღეს მსახიობის ფოტო გამოფენით აღინიშნა. გამოფენაზე ეროვნულ არქივში დაცული ფოტოები წარმოადგინეს. საქართველოსა და სომხეთის სახალხო არტისტი ქალის საუკეთესო როლის შესრულებისთვის სხვადასხვა საერთაშორისო ფესტივალის რვაგზის გამარჯვებულია. Sofiko, ასე იცნობს მას მთელი საქართველო. პირველი კინოროლი 19 წლის ასაკში რეზო ჩხეიძის ფილმში ითამაშა. ჩვენ მაეზომ მოსკოვის საერთაშორისო ფესტივალზე ოქროს მედალი მიიღო. მომდევნო ფილმებმა მსახიობს დიდი აღიარება მოუტანა. Sofiko იყო ისეთი ადამიანი, რომელიც თავის პროფესიაში ხო ღირსეული იყო და ბრწყინვალე. აი როგორც პიროვნება საზოგადოებისთვის საჭირო ადამიანი. მის ერთი სიტყვა, მის ერთი გამოჩენა, იმწუხარ რაღაც საზეიმო განწყობილებას ქმნიდა. საზეიმო განწყობას და სიურპრიზებს არც ოჯახის წევრებს აკლებდა. დატვირთული განრიგის მიუხედავად ჩვილებს უყურადღებობა არასოდეს უკუთვნიათ. თუ გადაღებაზე იყო დიდი ხნი, ყოველთვის დავყავდით მილა ჩემი ძმა. ჩვენ ორივენი კინოსტუდიის და თეატრის კულისებში გავიზარდეთ. არ იყო მკაცრი, მისი გაბრაზება გამოიხატებოდა თუ ხმას არ გაგვცემდა ხოლმე, მაგრამ ჯობია გაბრაზებულიყო, ვიდრე ერთ-ერთი არ დაგულაპარაკებოდა ხოლმე. ეროვნულ არქივში გამართულ გამოფენაზე დღეს ისეთი ფოტოები იყო წარმოდგენილი, რომლებიც ფართო საზოგადოებას არასოდეს უნახავს. ეს გამოფენა საშუალებას ბადლებს, რომ კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ქალბატონი Sofiko Ciarule და მის მიერ შექმნილი პერსონაჟები. ლეგენდარული მშობლების ქალიშვილი არასოდეს მოქცეულა მათ ჩრდილში. ის ყოველთვის ქმნიდა ახალს, განსაკუთრებულს და ისეც, რაც ყველასგან გამოარჩევდა. Sofiko, ეს არის დიდი ასოებით შექმნილი სახელი, რომელიც უნდა იყოს უკვდავი ათეული და ასეული წლების განმავლობაში. Sofiko Ciarules 40-ზე მეტ ფილმსა და 20-ზე მეტ სპექტაკლში კომედიური და ტრაგიკული როლები აქვს შესრულებული. მისთვის არ არსებობდა მცირე და დიდი როლები. ერთნაირი პროფესიონალიზმით ასახიერებდა პერსონაჟებს და მაყურებლის გაოცებას ყველა ასაკში ახერხებდა.